საქართველოსთან დაკავშირებული რეზოლუცია ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პლენარულ სხდომაზე მიიღეს. რეზოლუციაში ქართული დელეგაციის შენიშვნებით შევიდა. საქართველო რუსეთის ომის ჰუმანიტარული რეზოლუცია დევნილების საკუთარ სახლებში დაბრუნებას, საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ევროკავშირის მონიტორინგის მისიის განხორციელებასა და 2008 წელს ევროკავშირის შუამდგომლობით ცეცხლის შეწყვეტის თაობაზე მიღებული 6-პუნქტიანი შეთანხმების შესრულებას ითვალისწინებს. Rezoluțiis miigebis țin debatebi uzgoda, romolșits sakartvelos delegatsiis tsevrebits monatsileobden. Irakli Chikhovadma Eurosabchos tribunidan devnilebis problemebze okupirebul teritoriebze da rezoluțiis autsileblobaze isaobra. Chiora Taktakishvilma ki gamosvlashi quradgeba konfliktur regionebze da Rusetis mkhridan etnikuri umtsiresobebis shevitsrovebis faktze gaamakhvila. Miigebuli dokumenti kartuli delegatsiis tsevreba plenaruli sesiis dasrulebis shemdeg sheaphases. გათვალისწინებული არის ყველა იძულებით გადაადგილებული პირისა და დევნილის უფლება დაბრუნდეს საკუთარ სახლებში საერთაშორისო სამართლით გათვალისწინებული ნორმების შესაბამისად. მეორე საკითხი, რომელიც აქამდე არ ყოფილა ამ საკითხთან დაკავშირებით საუბარი, ეს არის, რომ ევროკავშირის მონიტორინგის მისიას ქონდეს უფლება განახორციელოს საკუთარი მონიტორინგის უფლება იმ ტერიტორიებზე საქართველოს, რომელიც არის ოკუპირებული, და ამას ხაზს უსვამ, რომ საუბარი არის ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ეს რეზოლუციაში პირდაპირ არის ასახული. დღევანდელი დღე არის იმის დადასტურება, რომ ევროსაბჭოსთვის 4 წლის შემდეგ ომიდან საკითხი დევნილების სახლში დაბრუნებასთან და საქართველოს ტერიტორიების დეოკუპაციასთან დაკავშირებით არის ისევ აქტუალური. მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ მოვახერხეთ ყველაზე პრინციპული ცვლილებების დევნილებთან დაკავშირებული, ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებული ცვლილებების გატანა, და რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანი და ღირებულია, ჩემს აზრით, პირველად გაჩნდა რეზოლუციაში ის, რაც არ ყოფილა მანამდე და რაც ჩვენი შეთავაზება იყო 2008 წლის 6 პუნქტიანი შეთანხმების ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების შესახებ გადაწყვეტილებების შესრულება. ოკუპაციის საკითხზე ძალიან პრინციპული პოზიცია იყო და ასევე იმ რეგიონებში, რომელიც ოკუპირებულია, შესვლა მომხსენებლების და ჰუმანიტარული ღონისძიებების გაგრძელება.